მოდი! მოდი დავალოვე ბავშვები. მოდი მოვცემ. მოდი. აა, კიდე ბავშვები შენ. რამდენი ხალხია? ყველა ბავშვს და მშობელს მოვუწოდებ, რომ არ გაუშვან შანსი ხელიდან შეხვდნენ სანტა კლაუსს. სანტა კლაუსები ბავშვებს დაასაჩუქრებენ კამფეტებით, ეცდებიან, რომ საახალწლო განწყობა აამაღლონ უფრო მეტად და ყველას ვუსურვებ ამასთან ერთად ბედნიერ შობა ახალ წელს. ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია ის ფაქტი, რომ თუნდაც მოძრაობ თბილისის გარშემო, თბილისის მასშტაბით ვარიგებთ საჩუქრებს და ჩვენთვის ძალიან სასიხარულოა თუნდაც მომღიმარი ბავშვების ნახვა, მომღიმარი ადამიანების ნახვა, რამე თუ ჩვენ მათ ურიგებთ კამფეტებს, იმ ტკბილეულებებს და ბავშვებო, გველოდეთ, შეგვხვდებით და ჩვენ ძალიან ლამაზ საჩუქრებს დაგირიგებთ.